ექიმებო, როგორ ფიქრობთ? ყველაზე მეტი რაოდენობით რომელ ხორცს მივიტვებთ? ჩემი აზრით ალბათ ქათამი მაინც. ქათამი? ალბათ. ბატონო რეზო? ხო, ნუ ქათმის თევზსაც ვიტყოდი, ნუ აზიურ ქვეყნებში თევზი უყვართ და ხბოს ხორცი. უფრო მეტადო და. ჩემი აზრით, უფრო მეტად ყველაზე ხშირად ქათმი. ქათამი სავარაუდოდ. ნუ თან ჩვეულებრივი ამბავია, რომ სოფლიოს უმეტესობა ძირითადად სამი ტიპის ხორცს მიირთმევს, ხო? ეს არის ფრინველის ხორცი, ეს არის ღორის ხორცი და ასევე საქონლის ხორცი. ნუ სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა პრიორიტეტები არსებობს. ჩინეთში მაგალითად ძალიან უყვართ ღორის ხორცი, ხო? ამერიკაში უყვართ ქათმის ხორცი, საქართველოშიც უყვართ ძალიან ქათმის ხორცი. მაინც ქათამია რა. მაინც ქათამია, მე მგონი ყველაზე ის. ქათამი მაინც ღეზო ქათამია. ქათამი უნდა იყოს ნოსტე. აუცილებლად ესეც არის. ქათმის ხორცის ასეთი პოპულარობას თავისი მიზეზები გააჩნია. პირველი ეს არის მისი სასარგებლო თვისება. და აღნიშნულიდან გამომდინარე, რადგანაც სასარგებლოა, ამიტომ ადამიანები მას უპირატეს მნიშვნელობას ანიჭებენ. მით უფრო როდესაც საუბარია სწორკმებაზე, კალორიების გაკონტროლებაზე, ცხიმის დაბალ შემცველობაზე. მაშინვე საკვებ რაციონში ჩდება ქათამი. ესეა. ნამდვილად კეთახმები. თიკა მოდი ვთქვათ, ამის გარდა რა ჭირდება ყველაზე მეტად ჩვენს ორგანიზმს, რა ჭირდება და რა ხორცი ჭირდება იმისთვის, რომ ხორცი სწორად აღნიშნეთ, ცილა სჭირდება და კი ბატონო, ცილა ჭირდება განსაკუთრებით მათთან, ვინც ვარჯიშობს და ზოგადად ვარჯიშობს. ვერ დაგეთახმებით რეზო, ყველა ადამიანს ჭირდება. ხო, არა, მე განსაკუთრებით ვინც ვარჯიშობს და ზოგადად ყველას ჭირდება ცილა. რადგან ეს არის კუნთის საშენი მასალა. ცილა ძალიან დიდ როლს ასრულებს საცოცხლო ფუნქციებში, აღდგენაში, მობილიზებაში და ასე შემდეგ. კეთილი, მაგრამ ეს ცილა ხო შედის საქონლის ხორცშიც და ღორის ხორცშიც მაგალითად. თიკა, მინდა გითხრა, რომ ცილების საუკეთესო წყაროს წარმოადგენს როგორც საქონლის, ასევე ღორის ხორცი, თუმცა ცნობილია, რომ წითელი ხორცის დიდი რაოდენობის მირთმევა არ არის რეკომენდირებული. და იცი რატო, თიკა? არ ვიცი. რადგან ის ზრდის გულსიზრდათა დაავადებების განვითარების რისკს, რადგან ამ ხორცში არის დიდი რაოდენობით ნაჯერი ცხიმები და საქონლის და ღორის ხორცი ძალიან კარგი არის და აუცილებელიც არის, თუმცა ყოველ დღე მათი მოხმარება არ არის რეკომენდირებული. თუ მანდა მაინც ხორცი გინდათ ყოველ დღე, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ქათმის ხორცი მიირთვოთ. ხო, ზოგს არ შეუძლია ხორცის გარეშე ცხოვრება, ძალიან უჭირს და ამიტომ მათთვის ალტერნატივა კი და ხორცის წყარო ქათამი შეიძლება იყოს ყოველდღიურად, ხო? ნამდვილად. მართალი ხარ თიკა და გეტყვი რომ ქათმის ხორცი შედგება და შეიცავს ყველაზე მეტ ამინომჟავებს, ანუ ცილებს, რაც სჭირდება ჩვენს ორგანიზმს და ჩვენს კუნთებს ძირითადად. თიკა, მინდა გითხრა, რომ ქათმის ხორცში განსაკუთრებით კანგასლი ფილეში დიდი რაოდენობით არის ცილა, მაგრამ ის ამავდროულად არის დაბალკალორიული და ეს არის საუკეთესო კომბინაცია, ვისაც უნდა წონის დაკლება. კიდევ ერთი დადებითი მხარე, რაც აქვს ზოგადად ხორცს, ეს გახლავთ მისი თერმული ეფექტი. რაც არ გააჩნია. თერმული ეფექტი? ეს გახლავთ საკვების გადამუშავებაზე დახარჯული კალორიები. და ამ პროცესზე ჩვენი დღიური კალორიების 10% მიდის. ანუ ჩვენი მიღებული კალორიების მეათეს ხარჯავთ მის გადამუშავებაზე. კი ბატონო. და აქედან ყველაზე მეტს ხარჯავს ადამიანი ცილების გადამუშავებაში. ანუ რაც უფრო მეტ ცილას მიიღებთ, მით უფრო მეტ კალორიას დაწვავთ. აი უფრო გასაგები რო იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, მაგალითად გვაქვს ორი თებში. ერთ თებზე არის მოთავსებული ცილა, ხოლო მეორე თებზე მოთავსებულია ნახშირწყლები. თუ შეჭამ აი ამ თებს, სადაც მოთავსებულია ქათმის ფილე, გადამუშავების პროცესში ჩვენი ორგანიზმი უფრო მეტ კალორიებს დაწვავს, ვიდრე მაგალითად აი ნახშირწყლების გადამუშავების პროცესში. ხედავ შენ, რა კარგი ყოფილა და თან პლუს ამას ემატება ისიც რომ როდესაც ჭამ ცილას, ის უფრო მეტად ანაყრებს ადამიანს, შესაბამისად შიმშილის გზნობა საკმაოდ გვიან მოვა, ხელახალი შიმშილის გზნობა და როდესაც ადამიანი ცდილობს სწორი კორექციას ან კალორიული დეფიციტის შექმნას, რა თქმა უნდა, იქ ჩდება და იქ თავს იწონებს ქათმის ხორცი, იმიტომ რომ დეფიციტსაც უზრუნველყოფს და ასევე ცილაა ბოლო-ბოლო და დიდხანს იქნები კარგად დაკმაყოფილებული.
რაც შეეხება ქათმის ხორცის სხვა დადებითი მხარეებს, გეტყვით, რომ ის დიდი რაოდენობით შეიცავს ქოლინს. დადასტურებულია, რომ ორსულების 90% ვერ იღებს საკმარისი რაოდენობის ქოლინს. და ქოლინი გახლავთ ნივთიერება, რომელიც აუცილებელია, რომ მიიღოს ორსულებმა, რადგან ქოლინი იღებს მონაწილეობას ნაყოფის, ტვინის და ნერვული სისტემის ჯანსაღად განვითარებაში. ამიტომ ქათმის ხორცი ორსულებისთვის ნამდვილად რეკომენდირებულია. ნოსტე ხარისხი და გემოვნური თვისებებით გამორჩეულ ქართულ ნატურალურ ქათამს გთავაზობთ. თან ნოსტეს ქათმის ძირითად საკვებს რჩეული ხარისხის სიმინდი წარმოადგენს. თავისთავად ეს პროდუქტი განსაკუთრებულ გემოს და ხარისხს განაპირობებს. ნოსტეს 70-ზე მეტი საფირმო მაღაზია ყოველდღურად მარაგდება ახალი ნედლი ქათმის ხორცით. ნოსტეს პროდუქტების შეძენა შესაძლებელია ასევე ნოსტეს პარტნიორ ქსელურ სუპერმარკეტებში, კარფურში, ფრესკოში და გუდვილში. და რა თქმა უნდა, ნოსტეს კიდევ უფრო მარტივად და სწრაფად მიიღებთ გლოვოს და ვოლტის სწრაფი მიტანის სერვისით. მოკლედ, ჯანსაღი და გემრიელი კერძის მოსამზადებლად თავარია ქათამი იყოს ნოსტე. ჩვენი გადაცემა აერთიანებს ყველაფერს, რაც კარგი და მნიშვნელოვანია ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ეს იქნება კონკრეტული დაავადებებიდან დაწყებული ჩვენი ყოველდღიური ჩვევებით თუ ყოველდღიური ხედვით ჩვენი ჯანმრთელობის შესახებ ამით დასრულებული, ამიტომ ყოველ შაბათს და კვირას თქვენ უნდა უყუროთ ნამდვილი ექიმების გადაცემას. რადგან დღეს შაბათია და დასრულდა ჩვენი გადაცემა, გელოდებით ხვალ უკვე კვირას 2 საათზე რუსთავის ეთერში. ახალი სამედიცინო ამბების მოსასმენად. ნახვამდის.